ოპოზიცია კვლავ საპარლამენტო ბოიკოტს აცხადებს, მანდატებს ტოვებს და ქუჩის პროტესტს უბრუნდება. გადაწყვეტილება ხელისუფლების ოპონენტებმა არჩევნების მეორე ტურების შემდეგ მიიღეს, რომელიც მათი შეფასებით ძალადობრივი მეთოდებით ჩატარდა და გაყალბდა. საპარლამენტო საქმიანობას ბოიკოტი პირველმა ნაციონალურმა მოძრაობამ გამოუცხადა. ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალა უარს ამბობს დეპუტატის მანდატებზეც. ასეთი უკვე 4 დეპუტატია. გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებმა მას შემდეგ გაახმოვანეს, რაც ოპოზიციას საპარლამენტო საქმიანობის შეწყვეტა საპატიმროში მყოფმა ექს-პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა სთხოვა. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას პარტია პოლიტიკური საბჭოს ხდომის შემდეგ გაახმოვანებს. მიხეილ სააკაშვილის მიმართვის ტექსტის სულისკვეთებას მე აბსოლუტურად ვიზიარებ და ჩვენი პარტია ამ სულისკვეთებას იზიარებდა ძალიან დიდი ხანი. ჩვენს გადაწყვეტილებას კონკრეტულად უახლოეს პერიოდში ყველა პროცედურულ საკითხთან დაკავშირებით მოგახსენეთ გუნდურად თქვენი საუბრებით ადამიანს, რომელიც 2 თვე არის ველზე და მათ შორის კენჭსიყრე და ქუთაისის მერობის კანდიდატად, რაც აპრიორი გულისხმობს იმას, რომ რა თქმა უნდა მანდატი უნდა დაგვეთმო. ეს იყო პირწმინდად გაყალბებული არჩევნები, რომელსაც უკვე მესამე არჩევნებია მიეჩვია ქართული ოცნება. შესაბამისად, საზოგადოებიდან, პოლიტიკური პარტიებიდან, სამოქალაქო საზოგადოების მოქალაქიდან ექნება ადეკვატური პასუხი და ეს ადეკვატური პასუხი არის მათ შორის დღევანდელი აქცია ბათუმში, ხვალინდელი აქცია ზუგდიდში, შემდეგ ქუთაისში, შაბათს უკვე დედაქალაქში და პარალელურად პერმანენტული აქციები რუსთავის ციხესთან. ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას გვაქვს რამდენიმე კონკრეტული მოთხოვნა. მათ შორის ნომერ პირველი არის, რა თქმა უნდა, თავისუფლება მესამე პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს. მისმა ფრაქციამ, მე გულისხმობ ნაციონალურ მოძრაობის ფრაქციამ, მორალურადაც და სამართლებრივადაც კარგი იქნება, რომ დატოვოს პარლამენტი, მაგრამ ის მნიშვნელოვნად მიიჩნევს 2 დეტალს. ის რომ მე დღეს მასთან ვიყავი და ახლა გამოვედი, ეს არის შესაძლებლობა მხოლოდ იმის, რომ მე მაქვს მანდატი საქართველოს პარლამენტის და დეპუტატის. ეს შესაძლებლობა მთლიანად კვდება და ის ხედავს ძალიან დიდ რისკს ამაში, როდესაც მის თანაგუნდელებთან მთლიანად ეხერგება გზა კომუნიკაციის და ასევე მეორე საკონსტიტუციო კენჭისყრებთან დაკავშირებით. ეს არის პირდაპირ მის სიტყვებს ვიმეორებ ვალდებულება ქართული ხალხის წინაშე. საპარლამენტო საქმიანობას ბოიკოტს უცხადებს პარტია ლელოც. მას შემდეგ, რაც პარტიის ლიდერმა მამუკა ხაზარაძემ პირველი პოლიტიკური განაცხადი გააკეთა და დეპუტატის მანდატის დატოვების გადაწყვეტილება მიიღო, პარტიამ გადაწყვიტა ბოიკოტის რეჟიმზე გადავიდეს. თუმცა ხაზარაძის მსგავსად ლელოს სხვა ლიდერები მანდატის დატოვებას ჯერ არ აპირებენ. ამბობენ, რომ პარლამენტის პლენარულ სხდომებს არ დაესწრებიან და საპარლამენტო საქმიანობაშიც არ ჩაერთვებიან. ლელოს ეს გადაწყვეტილება არჩევნების გაყალბების გარდა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის საკითხსაც უკავშირდება. ეს არის შურისძიება პოლიტიკური ოპონენტის წინააღმდეგ და ამას ადასტურებს არა მხოლოდ სამართლებრივი დეტალები, არამედ პოლიტიკური განცხადებები, სამარცხვინო ადამიანობის ხაზს მიღმა გაკეთებული არაერთი პოლიტიკური განცხადება დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს საქართველოს მესამე პრეზიდენტის გადაყვანა სამოქალაქო კლინიკაში, რასაც ხელისუფლება ჯიუტად არ აკეთებს კანონის და პრაქტიკის საწინააღმდეგოდ. ლელო პარტნიორობა საქართველოსთვის ფრაქცია დღეს აცხადებს, რომ ჩვენ ვიყენებთ ჩვენთვის მონიჭებულ უფლებას საქართველოს კონსტიტუციით და საქართველოს რეგლამენტით და ვაცხადებთ, რომ ჩვენ არ მივიღებთ მონაწილეობას პარლამენტის პლენარული სხდომების მუშაობაში, სანამ სახელმწიფო და ხელისუფლება არ უზრუნველყოფს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის ადეკვატურ დაცვას და არ გაანეიტრალებს ყველა საფრთხეს, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს მის სიცოცხლეს. საპარლამენტო ბოიკოტის მომხრეა ფრაქცია რეფორმების ჯგუფის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძეც, თუმცა ის დეპუტატის მანდატის დატოვებაზე უარს ამბობს. მისი თქმით, წინ საკონსტიტუციო ცვლილებებია, რომლის მისაღებადაც ოპოზიციის ხმები საჭიროა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის პოლიტიკურად არასწორი გადაწყვეტილება, მაგრამ ჯერ არ გვინახავს კონკრეტული განცხადებები პარლამენტში. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ კონკრეტული რაოდენობის ოპოზიციური დეპუტატები არ იქნებიან პარლამენტში, ეს
გამოგვაცლის შესაძლებლობას, რომ მივიღოთ საკონსტიტუციურება და პროპორციული სისტემა. პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა იყოს პოლიტიკური პარტიების, რომ ისინი გარანტირებულად ხმას მისცემენ საკონსტიტუციო ცვლილებას და არ იქნებიან საბაბი იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ ისევ ოპოზიციისკენ გაიშვიროს ხელი. მიიღებს თუ არა გიორგი ვაშაძის პარტია საპარლამენტო ბოიკოტის გადაწყვეტილებას უცნობია, როგორც სტრატეგია აღმაშენებელში ამბობენ მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა და რიგარეში არჩევნების დანიშვნის საკითხი მათთვისაც პრიორიტეტულია. იმისთვის რომ მსგავსი გადაწყვეტილებები მივიღოთ, უფრო მეტი კოორდინაცია საჭირო და შეთანხმებები ოპოზიციას შორის, მათ შორის სამოქმედო გზასთან დაკავშირებით, როგორ ვაღწევთ უფრო მეტ დემოკრატიულ პროცესს, როგორ ვაღწევთ ადამდელ არჩევნებს და როგორ ვირიდებთ სამოქალაქო დაპირისპირებას. აქცია არის დემოკრატიული პროცესი, დემოკრატიის გზა, როცა ხალხი ვერ ატარებს სამართლიან არჩევნებს, თავის ხმა მიაწოდოს ხელისუფლებას, პარლამენტს. ამიტომ ხელისუფლებას მართებს ახლა ყურადღება, რომ ეს აქციები არ გადაიზარდოს სამოქალაქო დაპირისპირებაში. ოპოზიციის ბოიკოტი არ უკვირს ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას გუნდს, როგორც პარტია საქართველოსთვის წევრი ანა ბუჩუკური ამბობს, ორი დომინანტი პარტია, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა პოლარიზაციის გაღრმავებას ცდილობენ. საპარლამენტო მანდატის დატოვება გახარიას გუნდისთვის ამომრჩევლისთვის იმედის გაცრუებას ნიშნავს. ეს არის საკუთარი ამომრჩევლის და საკუთარი მოქალაქის, ესე ვთქვათ, დავალების შეუსრულებლობა. ეს არის ჩემი პოლიტიკური შეფასება, დანარჩენი თავად მათ უნდა კითხოთ, რატომ მიიღეს ესეთი გადაწყვეტილება. ნაციონალური მოძრაობა ისევე როგორც დღევანდელი ოცნება, ეს ორი დომინანტი პარტია გამოირჩევა რადიკალური პოლარიზებული საქციელით და რადიკალური გადაწყვეტილებებით. ანუ ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობის მხრიდან მსგავსი მიდგომა ეხლა ჩვენთვის არ ახალია და შესაბამისად ბუნებრივია სიურპრიზიც არ არის. მე გაგახსენებთ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მათ გადაწყვიტეს საპარლამენტო მანდატების დატოვება. ქართული ოცნების შეფასებები და ტონი კი უცვლელია. ისინი ოპოზიციის მხრიდან ისევ რევოლუციურ სცენარზე საუბრობენ. ამბობენ, რომ ოპოზიციის ბოიკოტი არჩევნებში დამარცხების გადაფარვის მცდელობაა და ოპოზიციის სიზუსტის გამოვლინება. ოცნებაში არასერიოზულს უწოდებენ გადაწყვეტილებას მანდატების დატოვების თაობაზეც. ისინი შეესწებიან, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ დაგვტოვონ იგივე დღის წესრიგში, ეს არის რაღაცა დესტრუქციული დღის წესრიგი, მაგრამ ჩვენ თავიდან ბოლომდე უნდა ვიფიქროთ ქვეყნის განვითარებაზე და არა რაღაცა უაზრო პოლემიკაზე ამ პოლიტიკურ ძალებთან, რომლებიც ძალიანად დესტრუქციისკენ არის მიმართული. გამოვიარეთ 6-იანი საბოტაჟი, სახელმწიფო ინსტიტუტების საბოტაჟი, ეს ეგრეთ წოდებული ხელოვნური კრიზისი. თუმცა ახლა მათ არც საბოტაჟის რესურსი აღარ აქვს და არც ხელოვნური კრიზისის შექმნის რესურსი აღარ აქვს. აქედან გამომდინარე, მათ შეუძლიათ მიიღონ ნებისმიერი გადაწყვეტილება, ჩვენ ვიმოქმედებთ, რა თქმა უნდა, საპარლამენტო უფლებამოსილების შესაბამისად. დემოკრატია გულისხმობს, რომ ოპოზიცია და მმართველი ძალა ოპონირებენ პარლამენტში, ცალსახად დემოკრატიასთან შეუთავსებელია და ერთგვარი ანომალია გახლავთ, როდესაც ოპოზიციას არ უნდა რომ იყოს ოპოზიცია. ამ შემთხვევაში სწორედ ამასთან გვაქვს ადგილი. მე ვნახე რამდენიმე კომენტარი ისეთი დეპუტატების ბოიკოტთან და პარლამენტიდან გასვლასთან დაკავშირებით, რომელიც მართალი გითხრათ, არც გვინახავს პარლამენტში და არანაირ მუშაობაში მათ მონაწილეობა არ მიუღიათ, შესაბამისად, ამადლიან პარლამენტიდან გასვლას. პირველი, ეს არის მათი მხრიდან ხალხის წინაშე აღებული ვალდებულების დარღვევა. მეორე, შარლ მიშელის შეთანხმების დარღვევა. მესამე, არ არის ეს პასუხისმგებლიანი საქციელი. მეოთხე, თუ მათ ბევრი აყვება, შემდეგ საკონსტიტუციო ცვლილებები დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს ბუნებრივად მოხდება. ეხლა ვის წისქვილზე დაასხავს ხალხს, ეს მერე საზოგადოებამ განსაჯოს. ოპოზიცია არჩევნების მეორე ტურებს უნდობლობას უცხადებს და საპროტესტო აქციებს იწყებს. მოთხოვნა რიგარეში არჩევნების დანიშვნა და მიხეილ სააკაშვილის ციხიდან გათავისუფლება.